მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია კლდის უბნის წმინდა გიორგის სახელობის მღვდელმსახური და ასევე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ლექტორი, ფსიქოლოგიისა დეკანოზი დავით ციცქიშვილი. მოგესალმებით მამაო და მადლობა მობრძანებისთვის. Თავში სანამ დავიწყებთ საუბარს, მინდა ვახსენო ჩვენი საუბრისთანო გადაცემის თემა იქნება ვერცხლის მოყვარეობის ნება და ამას განმარტავთ რა იგულისხმება სახელწოდებაში და თავში მინდა ვახსენო რომ ახალი გამოსული არის მამა დავითის ავტორობით ეს ციგნი უფალისუფებს ასე ეწოდება ამ ციგნს და ძალიან მნიშვნელოვანი ციგნია იმ კუთხით რომ ჩვენ ამ ბოლო პერიოდში შეიძლება განებიურებული მეტნაკლებად ვართ აი მაგალითად თარგმნილობითი საქმიანობა რაც უკვე დაიწყეს ხშირ შემთხვევაში ნათარგმნი ციგნებით ან კრიტიკული გამოცემები ძველი ხელნაწერების და ასე შემდეგ მაგრამ აი გამოცდილებითი ადამიანის გამოცდილებითად დაწერილი ციგნებით ამ ბოლო პერიოდში ნაკლებად ძალიან ნაკლებად გამოდის ესე ციგნი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს თანაკ სულიერ ნებებზე საუბარი სულიერ გამოცდილებაზე ბრძოლებზე და ასე ვთქვათ თქვენს მიერ აღწერილი ორმაგად საინტერესო იქიდან გამომდინარე რომ ერთის მხრივ თან ფსიქოლოგები ძანდებით და თან სულიერი მოძღვარი სასულიერო პირი და აი ეს გამოცდილებითად როგორც ძველი მამები წერდნენ ამ საკუთარი პირადიან პერიოდ გამოცდილებით ისე დაწერილი ციგნი არის წლების განმავლობაში იწერებოდა რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი და ამიტომ მნიშვნელოვანია. აქ ერთ-ერთი საკითხია ვერცხლის მოყვარეობა და სწორედ ამ თემას შევეხებით ჩვენ დღეს და განსაზღვროთ რა იგულისხმება ვერცხლის მოყვარეობაში შეიძლება ადამიანს არასწორი წარმოდგენა ჰქონდეს. აი თვითონ სახელწოდებაც ისეთია რომ აქ ბუნებრივია რაღაცა ფერად ლითონზე არ მიანიშნებს ეს და ბიბლიასაც თუ გადავხედავთ თვითონ მატერია ღვთისმიერ შემოქმედებითად მატერია თავისთავად ბოროტება არ არის და არ წარმოადგენს თვითონ არსებული მდგომარე ბოროტებას, მაგრამ დამოკიდებულება მასთან და სულიერი ვნება შეიძლება გახდეს უკვე ვნება. Da, arcat zvelatmaši, ce am făcut, didar materialul, arcat zarmatebul adamienez, mamam taurevs, Abrahams, da, Schweps, Isaacs, da, Jacobs, magram, arcat are obneba, ma tu palilo, da, to, sakutari koneba, tamuki debule, ma tu vrsklis mokare obuti arkondat. Ahalatmaši, uka čansa se tim, ma schoris mier, na kada gebi, magali te didar čabuk zvoje obneba, ma ocikule, se sota, zime te čuje neba, ta vidim, dar tu li ahsak melirom, didari rato še vad, znela ca supeloš. Magram, še mdek še eklesis mierest, ფუნდამენტურად განიმარტა რომ აქ იგულისხმება დამოკიდებულება ვნებითი დამოკიდებულება ეს უფრო სულიერი მდგომარეობა ვიდრე თვითონ არსებული მატერია და აი როგორი უნდა იყოს დამოკიდებულება და რას გულისხმობს აი ეს რაც ჩვენ ვერცხლის მოყვარეობის ნებაზე ვსაუბრობთ აი ეს რო განმარტოთ მაყურებლისათვის დიახ მე ვფიქრობ რომ ამ ნების გაქანებამ და დიდი მასშტაბი მიიღო და როგორც წმინდა ნილოს მირონ მდინარე ამბობს ანტიქრისტეს მოსვლის წინამორბედი ხანა არის ვერცხლის მოყვარეობით გაჯერებული. ახლა ესეც უკვე მოვიდა ალბათ ის პერიოდი დრო როდესაც თითოეული ფრაზა უნდა კათვალო კერძოდ ადრე ალბათ კომენტარს არ გააკეთებდნენ მაგრამ ვიღაცა შეიძლება ეჭვიებარება და მამების წარმოსახვად მიაჩნია ანტიქრისტეს მოვლინება მაგრამ ეს დროც დადგებ მაგრამ საკმარისად ადამიანის გონება 21 საუკუნის ეჭვიანი გახდა ასე რომ როდესაც აი რაღაც წინადადებას ამბობ თემას უტრიალებ პირადად მე გონია რომ ეხა კიდე დამატებითი კათლო გჭირდება რომ დამაჯერებელი იყოს შედი საუბარი და 21 საუკუნის ფსიქიკაზე გახვით ნუ ასეა თუ ისეა აი რაც თქვი წმინდა ნილოს მიმდინარე ამას ამბობს და რომ წარმოუშველიოთ ამ წმინდანის სიტყვები, მე ძალიან ბევრი ხედავს, რომ აი ფულის სიყვარული, ფულის დაგროვების მისრაფება გაცილებით უფრო აქტუალური გახდა, თუნდაც ვიდრე იყო, ვთქვათ, აცლეულების უკან. ერთი ჩემი მრევლი ამერიკაში წავიდა და იქიდან ხანდახან ადრე მირეკავდა და ახსოვს, რომ აქო დილა როგორ იწყებაო, რომ ერთი მიზანი არის, რომ რა შეიძლება მეტი ფული იშო. სულიერი ასპექტი თითქმის დაიკარგა.
puli, puli, puli. Care am aici de am Europa, am misra pe bit, ca nimșcuala. Asta rom, talian, tidi problema gahta. Da, cartula trăutcuat, adamieni, tahur davne, adamieni mi puls. Pikrop, tinzamo sa CVS. Da, ertirti, sa si cutilo în nebă, este țară, sperți că sa si cutilo în Azianep, sa Damianis, Suls. Pe ori nuanse am nebă standa ca și revit, albat, ca da ți-am dus lui și eu prodau pe la mucut. Ai, tamu că debule, pe sahare, pe șerter, te igave, maxim debule, e nicicicicans să le încarga, tamu că debule, Lazar este între trei sigave. Anui, când tocmai rău, pe sahare, sunt mațhovari, anu, tu da, ucuri de bit, ce ti dari, imen chiar țarți mi dar, ti dari, ego, anu, tamu că debule, pe conda, este trei, Lazar, iar gah se ne bia, arasote, să ai chansli, să ai mis, cartam, ci tu mare, român să se sec. Este tot cum ar fi și cu argh se nebe, gađirebule adamen. Dar Lazar ima chiar ați honorul gađirebule. Ai ați am stat tanda ca și rebit solim mit gomecir de. Ima nați honorul. Arasu de se guș se harul iconte, da, madli rebah tu ismi mart. Mi uhedot tau simt cum ar fi arasdru se segim didris cartanici, da, arasdru se arcanu kit haus didari. Ai mas neba rogor se seti vertcris mogorobis arcone. Ehșira cele bășehte adamen, sumul se amagat muțhalubas hit haus. Da, tu ar da, ehmar, da, mișele, da, ați ca uloschi, da, ți-am zis, da, mișele, da, mișele, da, ați ca uloschi, da, ați se da, mișele, da, se ganikit hosta. Mebgoni, da, este sulier, simțim, da, mișele, da, ar gaci, da, smas, cone, mar, vrsle, smo, arus, ne biti și probili, os. Antele misi, energia mediu, da, simaș, rom, rahaca, išo, os, imi se tusrom, holod, materia, išo, os. Ara imi se tusrom, es, rahac, materialul, ar se bubar, ați smas, gaci, ne, sikete, sikete, și cam uire, no, se, ion, propriu, sau, se, se, kada, gebe, no, rugurim, ti, dariți, hondeba. Tu sicetit monopolia, da, ma sicete și harjau, mașin, punebri, tu șen, tu liro, mes șen, gana, rest, o la perihutis helșia. Rugurți, eu la cum și Abraham, tu lida, o la perihutis, mas șez, mert, tu sit, o la sacutare și ulici, sa i-o, na sau sacloz, mi tu mete se iscune, mi tu sarap sar nișnau, da, tu sit nucemul, e o da, tu sit gan nucemul, ai es tamu ki debule bakom da mas mai fikrob ai sulieri aspektebia gansamarti prometat ai ras nishnobs adamianistvis versklis moqvarebob neba rato xteba es neba da rato damgupeli diakh ai kha rogoz davitsqet gadatsema mai fikrob ro es zan nishnovani momentia rom ganmartet tkve rom ro kitkhulob tsminda tserils adamianistvis smartladznadat gasagebia ro Aclam eu produsat gazureva, ne-am scris curci, vidream, didari și eva s-a supăvat și da. Este cam arte basa ciroas. Are, ca să pot trebuie să fie lebit, spin de asta, și e care vor zgam arte, tu când zgam mișloani, iar o. Pe vrustis gasa gebi gahte, se hla, e hlub didrevi, tu când ceni David Sarađișvili, snobili, pirov neba, romelic, tavis, konebas, rogurgan gargav daic. Studenteps a finanțe bdarom, stimentii s-a hitro, ganatle bamie, s-a zvorgaretic, moțcale bazgas, se da, se da, se șemdec. Ira dat me plirom, ai polis harju asat, stidic cu haunt. Da, la toca se haiz magaliti, gamah se da, no. Ai, s-a sunt iravan home, bodian home, eclesie, și gekit hebian, da. Eram de gel mit cu amstru. Rat cu așa gilia cuhari și ați rom agram. Im cuhari smagi urat. Ai sta ca ai crona da harjo. Și el a văzut că te se costrui că moțarele mi s-a fit gaiu. Aneclesia, mșele baria, și ați roes, tazars. Ano, moțarele ba și le ba gaiu, da. O pruci cu urat gaiu, da. Nacle ba cu en urat. Mai se vit hode. Polis harjoat. Este, da, conebis, ca garco, adu, ce în istorie și scoacă în amisigul, în adamiene, blu, în ce am ctavis conebas, alien, ce cu ianul ăla, asa tcot, ca în garga în holme. Aiseți, sunt am o sa copie, da, ghide, aiseți, alien, sora ce nici ne trom, coneba și el va rogur de agroic, și el va n-am cotic, ca hituit de agroic. Deci, eu sunt gata, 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 gata,
ha gamaxsenda me upe Gabrieli Kikodzes sitqebi titon verslis moqvareobas ar sheekheba magram sheekheba ai karierul tsinsulas eset ra tkoma da gartsulobli mouvlena tu es ise khtebao ro zemot adikhalo hierarkhiul kibeze ro ai sheni carierismi naklebat figurirebs da tavistavat khteba es aris oxtisnebito da tu ყველნაირად ცდილობ სხვადასხვა უღირს მეთოდებით რომ წინ წაიწიო და ამის გამო იკავებ ხომ მაღალ თანამდებობასო. აი ეს უკვე არის რა თქმა უნდა ბოროტისეული სულა, ასე რომ ყველა ნიუანს თავის დიდი დატვირთვა აქვს სულიერ ცხოვრებაში, უამრავი მხარე აქვს და აი ამ მხარეებზე თუ გამახვილდება ყოველდღიურობა ძალიან კარგი იქნება. კიდევ მეორე ფარი საკითხები, რომელიც რთულად აღსაქმელია რევლისთვის და ერის ხალხისთვისაც. კი, ახლა ეს ზღვისაწირო ახსენეთ, ახლა თემას პირდაპირ გაგებით არ ეხება, მაგრამ რადგან ახსენეთ, მით უმეტეს, როდესაც ანუ თქვენ რაც თქვით, რომ ასე თავაზობ ხოლმე ადამიანს, მეც მქონია მსგავს შემთხვევა და ხანდახან ვერ მიუღია ადამიანს, რომ მე სხვა მქონდა აღთქმული ღვთის წინაშე. ეს ერთგვარად რელიგიური გაუნათლებლობის შედეგიც არის ხანდახან, იმიტომ რომ ახალ აღთქმაში ცხოვრის შეწირვას უკვე აღარ აქვს არანაირი რელიგიური და ლიტურგიკული დატვირთვა, ეს ძველი აღთქმის მსახურება იყო და წინასახე იყო მაცხოვრის მსხვერპლის, ანუ მაცხოვრმა რაც გააკეთა ჩვენთვის ჩვენი ბუნების გამოსახსნელად. ახალ აღთქმაში ეს მხოლოდ მატერიალური შესაწირი არის და მატერიალური შესაწირი, რომელიც უფრო მეტად საჭიროა და გამოადგება შეიძლება ის უკეთესია რა თქმა უნდა დღეს. ერეკლე მეფის ერთ-ერთი კანონია, რომ გრძალავს ამ სხვის შეწირვას ყველა ეპარქიებში და ეპისკოპოსებს ავალებს, რომ ყველას გადაეცდეთ ესეთ კანონი, რომ აღარ მოხდეს საქართველოში მსგავსი რა, მაგრამ იმის მერე სამი საუკუნე გავით და კვლავ ისეთი მდგომარეობა არის და ალბათ ნელა ადამიანები მიუყვლებს დრო ჭირდება. ალბათ ნელა განათლდებიან და მერე ყველაფერს თავის კონტექსტები აქვს, ერთ-ერთი კონტექსტი რა არის, რომ იქ სხვას რო დაკლავდა იქ ჩაკაბუს გააკეთებ და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ თვითონ სიამოვნებს არა. დიახ, ხო, ეს უკვე თვითონ დაინტერესებულია, რომ მე რაღაცნაირად აი ძველ სექტებში იყო პირველ საუკუნეებში, ეს დუალისტურ რელიგიებში, არა მარტო სექტებში, მაგრამ რელიგიებში, აი მანიქეულობაში მაგალითად, გნოსტიკურ სექტებში, რომ მატერია აღიქმებოდა ბოროტებად. და ზოგადად რაც უფრო სულიერისგან დაშორებული იყო, ის ბოროტებად მიიჩნეოდა და ამას შემოიტანა ძალიან არასწორი ხედვა. მათ შორის აი ამ სექტე ეკლესიაში არსებულ სექტებშიც, მე ეკლესიიდან გამოყოფილ სექტებშიც. ეს დღესაც შეიძლება მეტნაკლებად ადამიანებში, რომლებიც თავს შეიძლება ქრისტიანად მიიჩნევდეს, ამგვარი აზრი იყოს მის გონებაში, რომელსაც არ დაკვირვებია, რომ სწორია თუ არა. აი როგორ უნდა განსაზღვროთ რა არის ვნება, ვერცხლის მოყვარეობა და რა არის ზოგადად ღვთისგანმოცემული წყალობა, რომელიც სიკეთეში უნდა გამოიყენო ადამიანმა. დიახ. ცეთრა არის და ფიქრობ როგორ უნდა განისაზღვროს. Ну თვითონ წმინდა წერილი რას გეუბნება, ну ფიქრობ. რაჭა მორი ჩემოსო. ეფიქრე სასწაულს ყველაფერი მოგეცემა შენ. ახლა ადრინდელი ასოს თლის ერთ-ერთი გამონათქვამი ჩამეპეჭდა გონებაში. მაშინ არ ვიყავი სასულიერო პირი და უფლის ხალობა რა არის, ვეცი რომ სარდაფი ხორაგით არ გექნებაო, სავსეო, მაგრამ აუცილებელს მოგცემსო ერთი. მინდობილი როცა ხარ. როცა მინდობილი, ანუ თავზე არ გადაგივა. და ეა უკროშოლედი, მე ესე ვიტყოდი, ალბათ არის ყველაზე მართლა სამოუფო გზა სხვადასხვა მიმართულებით მას შორის შემოსავლის კუთხითაც. აუცილებელს მოგცემს. და საინტერესო რა არის, რომ აი ეს აუცილებლის მოცემა თვითონ ამ ყველაფერს ცხოვრება კვეთს. მე მახსენდება აი 90-იანი წლები. მაშინ დიდი გაჭირვება იყო და შევდივარ სიონში ერთ-ერთი მოძვარი ქადაგებს. ესეთ შემთხვევა მოყავს, რომ მონასტერში ვიყავითო და იქიდან რომ წამოვედითო, გამოგვატანესო ხორაგიო. საკვებიო თბილისშიო მრავალშვილიანი ოჯახი ცხოვრობსო და თუ შესაძლებლობა გვაქვს ესე ვეხმარებითო.
ეს მოძღვარი ყובה რომ ჩვენც ბაზარში ავიარეთ და რაღაცები კიდე დავამატე, მე ვედით იმ კაცთან. აბგაცმაო დაიწყო ტირილიო და აი ბოლო რაც ქონდა ეხლა ის მივეციო ბავშვებს, ფულიც არ ქონდა რაღაც მაგიდან და თქვენ გამოჩდითო და ესე მოგვარდა ეს პრობლემა, მაგრამ ამის გამო კი არ ვტირიო, ჩემ სულ მოკლეობაზე ვტირიო. აი რამდენჯერ ყოფილა ეს შემთხვევა, ყოველთვის უფას დახმარების ხელი გამოუწვდია. აი რამდენიზგან გამიგონია ეს. განსაკუთრებით იმ წლებში და ეხლაც, თუმცა აუცილებელია მოდის დახმარება. ეს ფრიად საინტერესო ფენომენია და სადღაც ახლა რუსებს აქვს გამონათქვა, მე არ არის ცუდი კარგის გარეშე. აი ეს 90-იან წლები რა ყოფილიყო, მე ისე კარგად ვერ გავითავისებდი. აი მონაკვეთ სახარებულს სიბზნეს ახლა იქ ბელგიაში, საფრანგეთში სადღაც შეიძლება ეს ნაკლებად არის, იმიტომ რომ მატერიალური უზრუნველყოფა, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა კუთხით დაკარგეს ღმერთი, კიდე ერთ შემთხვევას გავიხსენებ. ერთმა ბელგიელმა ქართულმა წაგვეყვანა, მონასტერში მივდიოდი და ესეთი რაღაცა თქვა, რომ იქო ბელგიაში ტაძრები ძირითადად დაკეტილია, საღმოთი თუ გახსნისო, მოხწებული ხალხი, ნუ ალბათ არამართლმადებლური, მაგრამ აი ეს სალოცავი და რატომ? იმიტომ რომ ღმერთი არ ჭირდებოდა. რაღაცა პრობლემაა და მოუგვარებს სახელმწიფო ან საერთაშორისო ორგანიზაცია. ანუ საჭიროება რაღაცა კუთხით დაიკარგა. ერთი ცნობილი ხელოვანი ამბობდა, რომ როცა გიხისო ღმერთი გავიწყდებოდა, როცა გიჭირსო ეჭიდებითო მას. ესე რომ ყველაფერი ერთმანეთთან გადამულია, გადაჯაჭულია. ესე ვიტყოდი და აი პირადად მე აი მწლებმა აი ეს მაჩვენე, რომ აუცილებელს ღმერთი განძლევს. და კიდე აი მამაპაისი ათონელი ამბობდა, რომ მე დაუკვირდიო, რომ ადამიანებიო ისედაც თუ ცხოვრებას უფრო რთულს ხდიანო და უკეფელი სწრაფვით შემოსავლის მოძიებისკენ. შფოთში არიან. შფოთში არიან და მცირედი დაკმაყოფილდებოდა, მაშინ მეტი დრო გქრებაო, რომ თქვა ოჯახში იყო შვილის მიხედო, იქ ისიამონო და აი ესე ირთულებენ ცხოვრებას. და ეს ცხოვრების გართულება ბევრ რამში გამოიხატება რა. კერძოდ იმაში, რომ კიდე ერთი გამონათქვა მე ხა გამახსენდა, რომ წლებს და ჯანმრთელობას ალევენ რომ ფული იშოვნო და მერე წლების შემდეგ იმპულს ხარჯავენ რომ ჯანმრთელობა აღიდგინონ. და რამდენად აღიდგინენ კიდე საკითხავია. დაკარგულის აღდგენა ძალიან ძნელია. დაკარგულის აღდგენა ძალიან ძნელია. ანუ ფაქტიურად ეხაც ახლა რამდენჯერ შემენიშნავს, რომ ერთ სამხჭახურში მეორე, მესამე და ესე იფეთება ლომინივით, ლიმონივით იწურება ადამიანი და ეხლა ადრე თუ გვიან ხო ეს ჯანმრთელობა ზაისახება, იქ არ არის ლაპარაკი უკვე ნერვულ გადაძაბვაზე, არ არის ლაპარაკი დრო მიდის ესე ესე ვიტყვი უაზროდ და ასე და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ბევრი ნიუანსია რომელიც გამოსაყოფია. და თანამედროვე გარემო და აღზრდის მეთოდებიც უწყობს ხელს. გარემო რა უფრო ოჯახში ალბათ ყველაფერი ხომ მოდის გენეტიკიდან, ოჯახიდან, გარემოდან, ადამიანში. აი ზოგიერთი ადამიანი ბავშვობიდან არის მიდრეკილი იმის აკეროს ვერცხლის მოყარება, მას საერთოდ შეიძლება არ ქონდეს ეს უნება. ხა რაღაც დონეზე შეიძლება რაღაც მომენტში ქონდეს ადამიანს, მაგრამ როგორც ასეთი მიზანი მისი რომ რაღაცა მატერიალური სიმდიდრე დააგროვოს, არ არიან ესეთი ადამიანისთვის ბედნიერება რაღაცა ხელოვნებას თუ ემსახურება, ან ხატვარი თუ ან მუსიკოსი. ის მისი სამსახური, რომ იმას ემსახურება უბრალოდ და საარსებო მინიმუმი აქვს, ამით არის ის ბედნიერი. და თუ ის არ აქვს, შეიძლება ძალიან ბევრი ქონება მისცე და ამით უბედური გახდეს. ამ ეს იყოს მისთვის შფოთი, იყოს შეიძლება მისთვის იყოს ბედნიერება, აი ეს რაღაც სულიერი ცხოვრება. ან პოეტი, რომელიც მისთვის მე მარტოობა და ლექსის წერა იყოს ბედნიერება და ლოცვა შეიძლება ლოცველი ადამიანისთვის. და ამ დროს განიცდიდეს სულიერ სიხარულს და სიმშვიდეს და აი მატერიალურ სტრაფომას არანაირად არ აქვს. ეს ალბათ მასში დაბადებიდანაც მოდის, გენეტიკიდანაც, აღზრდიდანაც. ხშირად არის ბავშვებს უნერგავენ ხოლმე, რომ აი შენ მაგალითად იმიტომ უნდა ისწავლო რომ ეს კარიერა იმიტომ უნდა აიწყო რომ ფული გქონდეს. და ეს ბავშვობაში რომ ინერგება ადამიანში, მერე მას სულიერი მოთხოვნილებები ძალიან
ნაკლებად აქვს და ცარიელი არ მერი ადამიანი და ეს ტანჯავს და მართლა არის რომ ბევრი მდიდარი ადამიანი მატერიალურად, მაგრამ სულიერად ძალიან იტანჯება, ძალიან ძიმე მდგომარეობაში განისთვის რაღაც ტანჯვას. შინაგანად ეს გადმოცემა ძალიან რთულია. Tu ai fost destul de gamostilă, tu ai fost adamis. Este certit problema. Mă pricrop, ai tocmai nahsenet, tau și tana me droid, roșii, zali, gam rau de sunt nebat. Mă gândesc, este certit problema, mă este care moșe i cna. Da. Ac ai ori, zali, nu știu, ni care gamu ca ui me piradat ce m tuis. Ai rato, i hoce mi azrit adreu prunaglebat, ai svestul smacolobis v neba. Moțumul este maștabit. Care mă e hoisit? Cu atâta eroa, o te gândești abia la capși. Upro, halfi promet să-i schit holub, are o mobilul, are o televizori. Ți-i gândești schit holub, razguli, spops. Este teme bitrial de batau și strava ți-a zis picro proiect. A glebat holub dau de bi. Pulze. Ați cu sulier sau cu psihic, ca să rămâne. Ho, nu, și ele bai, ha, bida birga ghebi sulier, ha, mi tolo, eclesi, bida ketili, ho, internet religiuri, harecineri, ho, zamuțeul, magram. Sunt hare, ho, țin zamuțeul, tot. Profesionalism, ce pro, magali, ho, ha, ech. Echimi, o la ze are, ma, de din vorbi se va, ce aș și cine, da, sa medicină, țigine, psihic, meținieri, romușau, da, sa și romodiu, da, chidia, zele, da. Anu, მათი გონება შეფსებული იყო ისე რომ აი ამ კუთხით უფრო ნაკლებად ფიქრობდნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ესე ვიტყოდ. ანუ ისევ გავიმეორებ, ბევრი ფულზე ნაკლებად ხურდავდებოდა. ეხლა მოიცა. Ну, აქ კიდე სხვა მიზეზები შეიძლება აიხსნას, რატო გაძლიერდა ეს ვნება, მაგრამ ჩემი აზრით აი ეს momentii răgăznăirat, așa vitrodi, nici nu au niște. Care? Care, moho. Dacă idem meurem care, eu e care domnul. Dacă mă vizită la raze, bine, dacă am aflat bine, acolo trebuie, dar am aflat să ne bagă la cemis. Să nu vă și. Ai Хшират არის რო ჩვენ ვახსენეთ გარემო აღზრდა და ზოგს ბავშვობიდან არ აქვს მიდრეკილება, ზოგს ბავშვობიდან აქვს მიდრეკილება, შეიძლება მიდრეკილება არ ქონდეს, მაგრამ მშობლები ვერ გავდენა მას და გარემო შეკვნას. ხო, ხო, აი, ეხა გამახსენდა კი. რა უნდა მეთქვა? პირადად მე ვთვლი რომ ადამიანი ღალატობს ღმერთს და საკუთარ თავს, როდესაც თუნდაც არასწორ პროფესიას ირჩევს. Mă ახსენდება, ადრე პატრიარქს ჰქონდა ეგეთი ჩვეულება, რომ ეროდესაც ეპისტოლეებს წერდა, ზოგჯერ უძახდა ხალხს და ეკითხებოდა მათი აზრით ქვეყანაში რა პრობლემაა. Და ერთ-ერთ შეხვედრას მეცდავესარი და მახსოვს ჩემი რიგი რომ მოვიდა, ამაზე გავამახვილა ყურადღება, რომ კერძოდ რაზე რომ ადამიანმა თავის ჯვარი უნდა ატაროს. ის მისია შეასრულოს რაც ღმერთმა დააკისრა. იგივე პროფესიის არჩევაც ამას გულისხმობს. და ვთვლი რომ აი თუ მაგალითად გაინტერესებს ისტორია, არქეოლოგია, ცხოველები გიყვარს, მაგრამ თქვათ მიდიხარ დააბარებ იურიდიულზე, იმიტომ რომ მეტი შემოსავალია, კარიერას უფრო ადვილად გაიგეთებ, არა? Ღალატია. Მერე ხა ერთ-ერთი საფუძველი ნეუროტული აშლილობის ეგეც არის, როდესაც იმ საქმეს აკვეთებს, რომელიც ჩემი არ არის. უნებრივია ეს ადრე თუ გემ პრობლემას შექმნის. ამიტომაც აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. მე გეტყვით ჩემს მაგალითს. Და როდესაც ვაბარებდი ფსიქოლოგიურზე დიდი ხნის წინ. Prestigiului are cu mama gacistuis. Ec posat cu ari șoveb de cariere să-ți nagrebat ca i geteb de magram. Ai rogori iskonda, eci, dar ți-o nebora, au ți-l obat am pagul de zonă, ce am iubărbine. Anu, ar șeu hede, ar prestig, ar ce am să auz de ceava bare. Mere, aș fi suvar pe crop de sasul lui Robirovaș, dar mere, ați le ule bișem de ca o matcă ești, profesie. Turme,
მერტი უკვე მაშინ მომზოდებდა, რომ ამ გზას შევდგომოდი. Და რომ არ უყალატე ჩემ თავს, არა, უკვე აი ეს წლების შემდეგ დავხვდა წინ. Ხო და ასე რომ აი ზოგჯერ მოდიან ხოლმე რა, მეკითხებიან ახალგაზრდები, რა არის ღვთისნება, რა საქმეს უნდა მოგვიდო ხელი, რა პროფესია უნდა ავირჩიო. ეუბნები რომ ძალიან მარტივია. Აი რაც ქსიამონებს რომ გააკეთო, რისკენაც ინტერესი გან, რისკენაც მიისწრაფი, აი ის არის ნება ღვთის. აი ამ ეტაპზე ეს არის შენი გასაკეთებელი. Შეიძლება 10 წლის შემდეგ შეიცვალოს, იმიტომ რომ ადამიანის ცხოვრება ცვალებადია. Მაგრამ აი ამ დროს შენ ბრძოლებიც უნდა მოიგო. Ბრძოლა კარიერული წინსვლა, ბრძოლა შემოსავლის და ასე და ასე შემდეგ და ვფიქრობ, რომ ყველა ეპოქაში იყო ეს მომენტი, როცა შეცდომას უშვებდნენ, მაგრამ ეხლა უფრო მეტია შეცდომები, როდესაც ადამიანი ღალატობს საკუთარ თავს და აი ღალატი საკუთარი თავის მთელი შემთხვევაში ამის საფუძველი სწორედ ეს ვერცხლის მოყურებაც. ხანდახან არის ძალიან გვიან ხდება ადამიანი, რომ დაფიქრდება ბავშვობაში რისი კეთება უყვარდა, თორმე ეს იყო მისი საქმე. Აი ხანდახან არის ბავშვობაში ძალიან უყვარდა ხატვა მაგალითად, ან მუსიკა ძალიან უყვარს, ან სპორტი ძალიან უყვარს ადამიანს, სხვა რაღაცა და იმას რო ვერ აკეთებს და მე რა მთელი კარიერა იტანჯება მე ადამიანი, შეიძლება ძალიან წარმატებულიც იყოს მატერიალურად, მაგრამ მისულში და გულში რა ხდება, ეს ხა ბევრმა ადამიანმა არ იცის. და ტანჯავს, შეიძლება სხვა ადამიანი შურითაც უყურებდეს, რა წარმატებული არის, ამდენს მიაღწია, ამხელა რაღაცა დააგროვა და ასე შემდეგ, მაგრამ შინაგანად ადამიანი იყოს დაკარგული. და ესეც ერთ-ერთი პრობლემაა, მაგრამ ამ მდგომარეობიდან დაბრუნება რამდენად შესაძლებელი არის, აი თუ რაღაც ნორმალურ, ასე თქვა, დროზე მიხვდა ადამიანი, რომ მან არასწორი გზა აირჩია. აი სახარებაშიც ხო ჩანს, ახლა ცოტა გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ ერთ მაგალითს მოვიყვანო. მაცხოვარმა გამოიჩია მოციქულები და რამდენიმე მოციქული, მაგალითად მათე და მეზვერეები იყვნენ მათე და იუდას, რომელსაც ნახსენებია ერთგან, რომ ვერცხლის მოყარე იყო იუდაო და ერთ-ერთი ნება იყო ეს, რომელსაც ფაქტობრივად ვერ განიკურნაო. სხვა მათე მახარებელი განიკურნა ამ ნებისგან და მეზვერეობიდან მახარებელი გახდა და ამხელა საუნჯე დაგვიტოვა სახარება, ერთ-ერთი პირველი სახარება მათე მახარებლის მიერ აღწერილი. ანუ შეიძლება ალბათ ღვთის მადლით რაღაცეების გამოსწორება, მაგრამ რამდენად შესაძლებელია იმ დაკარგული წლების, აი მაცხოვარი ხომ ძალიან უცნაურად ნელა შევიდა სოფ დიდარე სასופელში. აი ეს რაც მან დაკარგა, რაც მას სხვა რაღაცისთვის უნდა მოეხმარა ეს ენერგია, ამის დაბრუნება და რეალიზება რამდენად შესაძლებელი არის. ისიც რა არის, მეორე მხარეს გამოვყოფდი კითხვაში. ერთის რომ საერთოდ აი სულისთვისება რა არის? მარტო ადამიანს აქვს სულისის ნაწილი სამშვიმელიდან განსხვავებით, რომელიც გულის ხმობს ერთთან ურთიერთობას, სულიერ განვითარებას და ასე და ასე შემდეგ და ერთი ნაწილი რა არის? არის წყურვილი უფლის მოძიების. ანუ ძალიან ცნობილი გამონათქვამია და არის რამდენიმე ფრაზა, რომელიც ჩემთვის ძალიან დიდი შინაარსის მატარებელია, რა იქ საოცარი სიბზნეა მოშცემული, მათ შორის ამოვება ამოვება და წლები რო გემატება აცლეულები. ძალიან ბევრი რამე უფასურდება თუ ადამიანი სწორად ვითარდება. ძალიან ბევრი, ну, სხვა არის ახალგაზრდული ასაკი და მე უკვე წლები რო გემატება და ეს ბუნებრივი. მათ შორის, როცა სურათ ვითარდები, რა თქმა უნდა, ფულის წონაც ძალიან კლებულობს. არის არა შემთხვევები, რომ მთელი ქონება დაურიგებიათ, ვთქვათ, გარიბ ხატაქთათვის. მაგალითად, ანტონი დიდმა ეგრე გააკეთა და იქ ამბობენ ერთ-ერთ რუსეთის იმპერატორზე, რომ ბროლუბერა დაღიკვეცა, გავიდა სასახლიდან, მე აღარავის აღარ უნახავს და ერთ-ერთი ბერი ძალიან აგონებდა თან იმპერატორს. Ну, ასია თუ ისია ყოველ შემთხვევაში. ხვდება ეგეთი მაგალითები, როდესაც იგივე კარგი მაგალითი იყო მათე, რა. მოციქული მათე იქ ზაქეს მაგალითი, ანუ ხვდებით.
მაგრამ არის საპირისპირო მოვლენაც. აი ესეც მიგვირს იცი რა, ფული თავზე საყრელი აქვს ადამიანს, იქ მილიონერია, მილიარდები და მას ფულის კეთებაზე არის გადაგებული თითქოს რაღა. ეს ჯაჭვური სახე ახასიათებს ამ ახასიათებს, ხო, აი თითქოს აი გაჩერდი რა, მაგრამ იმდენად არის მოცული. მე ესე ვიტყოდი, რომ ფული ისევ რა მედის ფულის კეთებისკენ. ეს მოვლენაც ხო თავს ისჩენს. ეს მომენტის რაღაცნაირად გამოსაყოფია. ალბათ ერთ-ერთი გამარტივება ესეც არის, აი ეს მაცხოვრის სიტყვებისა, იქ აკლემ იძნივ უფრო ადვილად შეხი აკლემ შეგულისხმება იერუსალიმის კარიბჭე, რომელიც ძალიან პატარა იყო, რომელიც ბოლოს ღიარჩებოდა, სხვა კარიბჭეები ეკეთებოდა და იქ მუხლის ჩოქა უნდა შესულიყო აკლემი და ძალიან რთული იყო და ეს ყოფითი მაგალითი მოიყვანა მაცხოვარმა. მაგრამ უფრო რთული არის ალბათ, იმიტომ რომ იმდენ ენერგიას ხარჯავს ადამიანი, აი ესე ვთქვათ, მატერიალურ სიმდრის მოგროვებაში, მას ენერგია აღარ რჩება, ადგილი აღარ რჩება და დრო იმისათვის, რომ სულიერად განვითარდეს. რა თქმა უნდა, ესეც არის იგი, რა თქმა უნდა, და აქ რა მომენტია კიდე, იცი რომ აი მე მეჩვენება, რომ ერთ-ერთი ვერაგული სქემა, რაც ჩვენ ქვეყანაში გათამაშდა, არის რა, რომ ხანსუ ფიქრობ, რომ რა გახდა ეს ჩვენი ქვეყანა, რომ მაინც წელში ვერ გავიმართეთ და ერთ-ერთი პრობლემა არის მატერიალური და რამდენი გარბის არა საქართველოდან. ანუ რაღაც ძალებს ჩაფიქრებული აქვს, რომ ადამიანმა ამაზე იფიქროს, ანუ მატერიალურ უზრუნველყოფაზე და დრო ნაკლებად დარჩეს იქ ხელოვნებისთვის, ასული ლიტერატურის კითხვისთვის, იმიტომ რომ დაღლილი და კონსილი რომ მოდის არა ეხა იქ რაზე ელაპარაკი და ამიტომ რაღაცა კუთხე სპეციალურადაც უჭირვებენ ადამიანებს, ესე ვიტყოდი. რაღაცა მონიერვის სქემა საკმარისად თამაშობს. ხო და ნუ ერთი არის ეს და მეორეა უკვე, როდესაც თქვათ აქ შემოსავალი აქვს, ეხა ეს ბერჯერ გამიგონია, რომ კარგი ხელფასი ქონდა, მაგრამ მან წავიდა ამერიკაში და იმიტომ რომ უფრო მეტი უნდა. ნუ აქ უკვე ვერცხლის მოყვარების ვნება თავს იჩენს, თუმცა აი რაც არ უნდა ვერაგული სქემა თამაშდებოდეს, პირადად მე ვთვლი, რომ აქ როცა სწორად ცხოვრობ, სულიერად ვითარდები, აქ ღმერთი აუცილებელს მოგცემს. საქართველოშიაც, აი იმ სქემის გათამაშების პირობებშიაც. ასე რომ საბოლოო ჯამში მართლა უფალისუფებს და არა ის, რომ რაღაც ძალების ჩანაფიქრი იყოს წარმართველი სამყაროს მოწყობის კუთხით. და კიდე მეორე ხარესაც მინდა შევეხო, რაც მომწონს, როგორც მიგყავთ და ბევრ ისეთ რაღაცაზე ამახვილებთ ყურადღებას, რომელიც საჭიროა. ჩემი დაკვირვებით ერთ-ერთი ფრაზა, რომელიც ხშირად იკვეთება ჩემ გონებაში, არის რომელიც არ უყვარს წარსულში ჩარჩენა. ანუ მეტნაკლებად წლები ყველას დაკარგული აქვს. ჩემ ცხოვრებაშიც იყო რამდენიმე წელი, როცა იმ საქმეს არ ვაკეთებდი, რაც საჭირო იყო, არ მიდიხა და კონკრეტებად. მივხვდი, რომ ის სამი წელი იმას ვემსახურებოდი, რაც არ იყო ჩემ. და სხვათა შორის არც დაგვირგვინდა, მე რითაც უნდა დაგვირგვინებულიყო. მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს წლებიც უნდა იყოს, რომ მე ეს წლები დააფაროს, როდესაც ჩემ საქმეს აკეთებ. სანამ გვდელი გავხდებოდი ბევრი ნაპირის მიერ ახლა, მაგრამ სულ შეგზნება იყო, რომ აი ჩემი საქმე ეს არის და ბოლომდე გუზა ვერ ჩაუშვი. ასე რომ ზოგჯერ აი რაც არის შენი გასაკეთებელი, იმასაც ღმერთი გაგიჯანწლებს და ისიც უნდა მოიპოვო და წლები უნდა გავიდეს, რომ აი გზაზე დადგე, მე ესე ვიტყოდი. გამოცდილებასაც გცენს გარკვეულს ის არასწორ ნაბიჯებიც. გამოცდილება მაგაც ვერაცდები, იმიტომ რომ ხა ეგრე სად არის, რომ სულ მიდიოდა ისე როგორც
საჭირო. Მან ალბათ ორი მომენტი არის, ერთი არის ბრძოლები, რომელიც აი შეიძლება ბოლოტიაშმაკის გამოდიოდეს, რომ შენ იმ საქმეს არ ემსახურებს თვითონ ღმერთთან მოგავლენა და ბევრი რაღაცასაც თურე შეკვეთეს ცხოვრებაში. Და მეორე რომ რომ ემსახურები მაშინაც ბრძოლები არის, რომ არ გააკეთო კარგად. Da, mi-ar არის კიდევ რაღაცა ღმერთიც უშვებს ხან და ხოლმე უფრო მეტად გამოიცადო და დააფასო კიდევ და სხვისთვისაც ცხედი გახდე. Აი მოციქულების ცხოვრება არის ერთ-ერთი პირდაპირ ამასთან კავშირში არის, მაგრამ მოციქულთა გამორჩევა როდესაც ხდება და უკვე შემდეგ მეორე გამორჩევის დროს მოციქულები როდესაც დაადგებიან ქრისტეს მოწაფეობის გზას, ესე ვთქვათ, ფაქტობრივად ძალიან მალე ტოვებენ მათ წინარე საქმესაც, მთელი მათი ცხოვრება წარმოადგენდა მთელ მათ ქონებას, შემოსავალს, თანუ ამ მეთევზე მოციქულებს ოჯახები ყავდათ, ხა პავლე მოციქულისგან განსხვავებით. ეს ძალიან დიდი ნაბიჯი იყო, რთული. Და შემდეგში, წლების შემდეგ მიიღეს მადლი სასწავლების მოხდენის. ეს მადლი იყო საჩუქრად მიცემული ღვთისაგან. Და ერთ-ერთი განმარტებელი ამბობს, რომ აი იმის დატოვება, რაც მათ ბევრად რთული იყო, ვიდრე სასწავლების აღსრულება. Რა ამის დატოვება იყო მთელი ღვაზლი და სირთულე, თორე ის იყო მე მოცემული, ამის შედეგი იყო სასწავლების აღსრულება. ხშირად აი ჩვენ ცხოვრებაში ძალიან რთული არის, რომ რაღაცები, რაც ჩვენი ჩვევებია, რაღაცა ხანდახან ხედავ, რომ არ მოგემართება, იქით ღმერთი არ გიშვებს. Ar ხანდახან ძალიან რთულია განსაზღვროს ადამიანმა ეს ბოროტისგან არის ეს ბრძოლა და რაღაც ეს ეკეთე მას მიაჩნია რომ რაღაცა მისთვის კარგია ეს საქმე. Მაგრამ ხანდახან თითქოს აი ყველანაირად იმდენად ესე თქვი ეხერგება გზა რომ თითქოს ღმერთს არ მიყავს იქამდე და სხვაგან მიყავს. Ალბათ წლები ჭირდება რომ ეს გაიაზროს ადამიანმა რომ რისთვის ხდება ეს ყველაფერი რომ მეტო მეიყვანა ღმერთმა აქამდე. Ეს ცოტა რთული რაღაც მრავალი კითხვა თავსი ახლა მე მაგრამ ესე წახნაგოვანია ადამიანის ცხოვრება. კი ხო, ჯერ მაინც ერთ წინა კითხვის ერთ თემას დაუბრუნდები. აი, ღმერთს არ უყვარს წარსულში ჩარჩენა. მაინც მინდა რომ ეს დავასრულო. გულისხმობს რას, რომ რაც თქვი, ყველას გვაქვს წლები დაკარგული დრო, მერე უფრო აფასებ დროს, მაგრამ მაინც ვერ იზრდები მთელი ცხოვრება ამ კუთხით და ვიცი, აი ზედმეტად იდარდო, თუნდაც დაკარგულ წლებზე. Ესეც ვფიქრობ არასწორია, იმიტომ რომ შეიძლება სასარგებლოებისგან წახვიდე და მე-11 ჟამის მუშაკებმაც იგივე მიიღეს, რაც არა ეს მომენტიც არის. ასე რომ პირადად ყოლის ერთ-ერთი ფუნქცია ეგ არის, რომ აი როცა ზედმეტად დავდობ შეცდომაზე დაკარგულ წლებზე, ცოდვებზე არა, აი მარწუხებისგან გაამთავისუფლოს ადამიანი. Ასე რომ ეს რაღაცნაირად მნიშვნელოვანი მომენტია, თუ შეიძლება ასე ითქვას. მნიშვნელოვანი. თუმცა ძალიან რთულია სულიერი ცხოვრების გარეშე სასოწარკვეთილებაში არ ჩავარდეს ადამიანი. Თუნდაც სულიერად ცხოვრობდეს, მაგრამ აი მადლს თუ არ იღებს ღმერთისგან, აი ან რაღაცა სწორად ვერ ვითარდება, ძალიან რთულია ეს. ერთი მხრივ აქ არის აი დაკარგულზე მე გულისხმობ აი ბავშვობაში არსებულ მისტრაფებს ბის დაკარგვაზე. ეს იწვევს ხოლმე პესიმისტურ განწყობებს ადამიანში. კი, კი, რა თქმა უნდა, იწვევს და ნუ საბოლოო ჯამში ხა როგორ გითხათ. რა თქმა უნდა, ხა ადვილი არ არის, როდესაც მიხვდები, რომ ისაქმე არ გააკეთე, რომელიც შენი იყო და ის პროფესია არ არის, რომელიც გაინტერესებდა და ფაქტიურად როგორ ვთქვათ, რა აი ამ კუთხით ცხოვრება არასწორად წარმართა. Ამდენად არ არის ადვილი. Რა ალბათ მეორე პრობლემა ის არის, რომ აი ამ მდგომარეობიდან ადამიანი, ესე იგი, ეს სულიერი მადლი არ დაკარგოს, არ გაქვავდეს, გაუქვავდეს, ასე ვთქვათ, გული და აი იმ მატერიალურ მოხვეჭრი ბჭველობაში არ გადაეშვას მთლიანად. Ანუ შეიძლება და ვერც ის რაღაცა გზაზე დააყენა, ღვთისკენ სავალ გზაზე, ვითარ შეიძლება დიდი სიკეთე ეკეთებინა, მაგრამ იმის გამო, რომ მან თავისი მიზნები, ასე ვთქვათ, რასაც თვითონ თვლიდა, რომ მისი ნიჭი იყო ვერ შეასრულა. ამის გამო შეიძლება მთლიანად რაღაც უიმედო მდგომარეობაში ჩავარდეს და მისი ენერგია მოახმაროს აი რაღაც ძალიან წარმავალ ყოფით საქმიანობას და ამაში წარმატოს მერე, მაგრამ ეს ყველაფერი აქ რჩება და იქ ადამიანს სულს არაფერი აღარ მიყვება გარდაცვალების მერე. აი სულიერი საუნჯეების დაგროვების ხსონა ალბათ ერთ-ერთი წამალი არის იმისა, რომ აქედან ადამიანი გამოვიდეს და განთავისუფლდეს. რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში არ არის ცოდო, რომელიც გარდამეტებს უფლის მოწყალებას და არ არის შეცდომა, რომელიც ხაზგადაუსვავს ადამიანის წყობების გზას. ესე ვიტყოდი.
Magram, glisar terti urtule se amuzana mai zarise, skidele meu reprovai. Zarsuli, șestnove bis, codove bis, artuhe bis gang, halhide antavis, plus da uprova satanica hadov se israc, dit kibul si zuevs. Atașori se ha. Eskide calke salaparoko tema, mara axsarebis danishloba certi egaris, ici arots ragatsa tkiva da. Acasă tema asta dacă o știre bietuar copiti când ați zboa, ei, roți așchiare băși, a concrete pămcoala perspicrebs, emoții, gândsteps, tânda tână bietu proasă tână xteb. Es sau sări tu își ba așchiare băș, madlis, mai este lucru. Madlis, da. Madliari upriule si psihologuri dam xumare, dar psihoterapeut. Ixele batcua egiwe, ca ixna, imar acasă ce o dar igebe bim mocțes magram. Ai clasist, iar și eu că sunt fan de șuște pe sulerie, poate să-ți axere pe sambu pe ziare, bilo ce o să așe, la parais, chimneul, teme pe uga să ta nihte. Dacă ideea mea repar să o șes tumă, o meliț, xas, ca dacă e hubos, scone bis xas, ne. Dacă ce în scoro bis se ușe să nu-ți la pară cum ne-am deni, hachavi, colerii, rușii, mere, îți mi-a dat niște. Am eu răscris matematică, mezuere roaxenă, eu de moțicus, chise, nu știu, moțicul lui Baceabar, Matsovarma. Matsovarma, Sașoele, mie, țară, știți că am făcut recolo, cu scoam moțicul, că am cur nebulu, am nebisega, Matsovarma, zalem care a tizut, dar eu sunt neba, mașit, au și ego. Dar o la moțicul s-a bătut, a fost neba, condar, un risc, anți mereca nicurni, ne-a spus, cu atât, romelis mi-a dat, o să se. Eu de și este, ne-a rugat, m-am bicar, m-ar da, în vermocht, am zis că am cur nebă, am zis că am camusul. Es mi-se pierde unul iar ceva ni are. Sucă de tulit, suasa care trăia de smagram. Iis nici, bine omul este adam, este ca aici nici. Da, îți xore bise o lega mutileba. Da, și eleba mert ma, ma gurți muticule, cu prom magal samsa xurși da, care ne magram. Iis eleba, cu tis samsa xurși de cam mod, căsai magal te, tu care mezuere e coș, eleba este cancar gua, materialul ar tarse bolă, clasele se cirde pe cuam, este cancar bolă, materialul tarse bolă, materialul și se cirde cirde pe pune brigete, este coa tus, cansaz rulie cu clasele și sau cu nebis cam mod, și coa tus cansaz rulie cu comunistul mai poca moita nes, ca hleche, halsa, da, ca să țimit o mare adamie salien, ucuistra, tu unde șeți rus, tu i se arise, se tocat ca ți nu bire bulat, morți mune, ma nici su cu rast, rom, clasele și se cirde, deci golda ga hebuliaris. Motronaze, a luat barocul sa scurul pe risaga. Magram, ești cu altul, mugare publicul, șeleba, ești cu orbise, ulegam, ustileba, misiune, profesie, gamu, adgesi, se vede, se cycle, sunt sahureba și sam. Acolo, asta, mi se cate la gamu, ca neba șeleba. Iskiara, ai mdenat, s-a interesat, sahureba, magari, da, ai mdenat, am al damu, ki debulia, matah, și ratu, și benim, adamianeps, am lepsat, am lepsat, ce probili, arsuli condat, da, zlies. Ha, rasa se amonu, e gheț arsul, am cotrit mana. Ai rugura, iar am înțeles că e nicoparo, și el va cola pe lișin, dar s-a sicetat gamoirin. Ira de gamo stile, vite, hmaro. Vici adamiene, bine, nu se zbagalte, mă vrei liect pe vrei secta, cu ați hoda s-o ai mistiul. Și au magii, cineva se dace cu pebe și ce au și zguza, da? Tipul în școală pe linia Hesgamuța, de asta mă uit în eclesie și. Mihut în era ce și mai tigare mă s-a dat, dar Marta mă uisă, mi se rea, sunt le-am sit cu smișul. Tați cum am dat și uit în Mihut în era, am hădat 100 de bani și iune. Ai arăt să hotel, e ghet haos pe unul, e bine, am mers mai mult, am gata, are zgazarul. Scuistui si cum a stau lebeli. Izgzaruar camuelut. Iseti dama gereblebi, ariknebien, scuisti darigebi scutrit. Aserom, ai hoada perin, ce unde s-a zicetut imarteba, dar ruca s-a hoada s-a hoada pe smijah lebeha. Ertiri teme egeciho. Ieși el bașeni ari, cum are egamus tileba mie. Da, cu el, ai ruca șen sacmes. Ece viaraic, este ca nu-l vedem la mugat geba, aserom. Mertma da ușor. Mertma da ușor, aserom. Zubdjer martlac lebișem dek gebulu pradu da ișo es. Mereat snobiere. Da,
Ari vitareba ekha svatashoris kitkhov esati tsnobili psikhologia Viktor Frankli fashista sakoncentratsio banakshi gaatara 3 tseli. Kho da nu kargia ro tsaikitkho ai rogor sheileba საერთოდ კაცობრიობა დეგრადირდეს. Ai იგივე ფაშისტები რო აი იგივე ეს კომუნისტების გულაგები რო იყო, როგორ ექცეოდნენ ადამიანებს. Არაფერი აღარ რჩებოდა ადამიანი, იყო ნომერი, წარმოიდგინე. Ან რა ყובה, ან რა სისუფთავე, ან რა მოპყრობა, ну ай გამოუგნებელია რა სისასტიკე. Ადამიანური მიდგმის. Ხო და იქ ამბობს რომ ბევრი საინტერესო რამ იკვეთება რომ იქო აი რაც ხდებაო ჩვეულებრივ ცხოვრებაში შეიძლება წლები დაგჭირდეს რომ გაიაზრო და იქ უკვე რამდენი მე დღეში შეიძლება მიხვდეო რატო დაუშავო ღმერთმაო თვითონ ეხა მორწმუნეა მაგრამ იმ დონის მორწმუნე არ არის და იქო სულო შეგზნება არისო ბედის თამაშის ერთი ეგეთი შემთხვევა მოყავს რომ უკვე და დასასრულისგან წავიდა ეს ფაშისტური რეჟიმიო წითელი ჯვრის მანქანა შემოვიდაო ჩვენ ბანაკშიო და უკვე აი ამოვისუნთქეთო გონია რომ უკვე ყველაფერი დამთავრდაო და უცე ფაშისტები მოაყენეს მანქანებიო და მოინდომესო ხალხის სხვა ბანაკში გადაყვანაო ოღონდ იმ მოტივით რომ თითქოს უკვე უფრო მსუბუქი პირობები იქ კარგად მოეწყობით და მეცო ვისტრაფოდიო რომ ამ მანქანაში მომხვედრილი ხავიო და ვერ მოხვდი და დამწუხრდიო. Მე აღმოჩნდა რომ გადაიყვანეს ბანაკში შემოსაზღვრეს და ცეცხლი წაუკიდეს ამ ბანაკს და აქ კიდე ერთხელ მივხვდიო ბედის თამაში რა როს თამაშობს. Და იქო მაგალითად გაურბოდითო გადაწყვეტილების მიღებას. Ეს ვანდობდითო რა ყველაზე არ არის ლაპარაკი მე პირადად მაგალითად აი გავქცეოდი თუ გავქცეულიყავი თუ არა აი ბედი რასაც განაპირობებ და იმას მიყვებოდიო და ეს იყო ჩემი ერთ-ერთი პრინციპი ხო და ძალიან საინტერესოა რა დასკვნების გაკეთების კუთხით მე ესე ვიტყოდი ხო და აი ესეც ძალიან საყურადღებო თემაა როდესაც რაღაცა ხდება შენ ცხოვრებაში და მეორე წლების შემდეგ გებულობ აქ რაზე იყო ჩადებული. ჩვენი დრო ფაქტობრივად ამოიწურა ერთი ან ორი წუთი დაგვრჩა ალბათ და ერთი კიდევ წეღან რო ახსენეთ იმაზე მე და გამახვილა ყურადღება რომ შეიძლება ადამიანმა ფსიქოთერაპევტთან იგივე ისაუბროს რაც ახსარებაზე მაგრამ ახსარებების დროს ხდება კურნება მადლით ახსარების ჩაბარება. Ai, ხშირად ჩდება კითხვა, ну, როცა მოწმენი არ არის ადამიანი ეკლესიურად არ ცხოვრობს, ასაჭირო ახსარები. Ერთი მხრივ ის რომ ეს მართლა ტკივილის აღმოთქმა და მადლი მოქმედებს და მეორე მხრივ თვითონ საიდუმლოს შემეცნებაც საჭირო არის, რომ რისთვის არის ეს საჭირო და რას გულისხმობს. Როცა ეს გააზრებულად ხდება, მე რა შეიძლება იმდენად განცდა არ ქონდეს ადამიანს, მაგრამ მაინც მოვა ეს განცდა, რაც ის რას გულისხმობს. Ახსარების მადლი რო შეიგრძნო და მნიშვნელობა და თქვა ახსარება და მე რე მიხვდები თვითონ ცხოვრება დაგანახებს როგორ თავისუფლდები ბევრი რაღაცისგან ყველა ახსარების რო შეიძლება შეგრძნები არ არის სიმძიმისგან სულიერი ფსიქოლოგიური შეიძლება ფიზიკური სიმსუბუქეც კი შემოვიდა აი ეს უნდა განიცადო და ვისაც აი ეს განცდილია ქარა ის ხდება რა ამ ხელა განსხვავება თუნდაც აი რასაც იტყვი ფსიქოლოგთან იგივეს რო იტყვი ახსარებაში. იმიტომ რომ რაც აღნიშნეთ ეს საიდუმლოება, მთელი რო შენდობის ლოცვას წაგიკითხავს, იქ სხვა რაღაცა ხდება უკვე მისტიური. Და თვითონ ცხოვრება ნათლად მიგითითებს ამას. კუდნამ დაკვირვებული თვალი მაინც გაქვს, უნდა მიხვდე. ეს საიდუმლოებები საეკლესიოს ადამიანის წარმოსახვის ნაყოფი კი არ არის. ეს არის რეალური შინაარსის მატარებელი. რითაც თაებრევი სამყარო განსხვავდება თუნდაც ეროვნული სამყაროს. კი. მადლი მოგმედებს ანდროს და ყველა საქმე მართლაც ერთ-ერთი მოძღვარი ამბობდა, ყველა საქმე ისწავლება იმ საქმით კეთებით და ლოცვა ისწავლება ლოცვით ასე ამბობდა. კი. დიდი მადლობა მამა მოგზენობისათვის და საინტერესო საუბრისათვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდა დეკანოზ დავით ციცქიშვილი, დროებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. აა